Levilis Mamuli Sakartvelos ubrundeba, შესაბამისი აქტი საფრანგეთში დღეს საზეიმო გაფორმდება. Ისტორიული Mamuli Sakartvelosთვის გადმოცემის პროცესი 85 წელია მიმდინარეობს. Акт საქართველოს მთავრობის მხრიდან ხელს დიასპორის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრი მოაწერს. ხოლო ფრანგული მხრიდან ხელმომწერნი იქნებიან ნოე ჟორდანიას, ნოე რამიშვილის, აკაკი ჩხენკელის, სამსონ ფირცხალავას და ევგენი გეგეჭკორის შთამომავლები და წარმომადგენლები. საზეიმო ცერემონიალს დღეს ოფიციალური პირებიც დაესწრებიან. Процеси 25 წელი გრძელდებოდა და ჩვენ თამამედეული ქმედებების შედეგად მივახცეთ იმას, რომ მამული უბრუნდება საქართველოს. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მამულის დაბრუნება, ეს არის 5000 კვადრატული მეტრი პარიზიდან 37 კილომეტრში, იქნება ძალიან დადებითი სიმბოლო იმისი, რომ საქართველოს ძალუს მშვიდობიანად და სიბრძნით დაიბრუნოს უფრო დიდი ტერიტორიები.